საქმესთან დაკავშირებით კეთდება შეფასებები, რას აცხადებენ პოლიტიკურ სპექტრში. მაკა აბულაძე გაგვაცნობს პირდაპირ ეთერში. Უმძიმეს მუხლებზე, რომლებზეც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური გამოძიებას აწარმოებს, საინტერესო იყო სწორედ პოლიტიკური შეფასებები, როგორც მოსაოდნელი იყო ოპოზიციაში ამ გავრცელებული ინფორმაციის არავის ჯერა, მით უფრო იმ ფონზე, როდესაც საქმეზე მოწმის სახით დაბარებულმა პირმა და მისმა ადვოკატმა საჯაროდ აღიარა ერთ-ერთი უმძიმესი მუხლი, რომ გამოძიება მიმდინარეობს ტერორისტული აქტის მომზადებაზე, რომლის სამიზნეც ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარეები ძინა ივანიშვილი და ქართული ოცნების ლიდერები არიან. ოპოზიციაში მიუხედავად ფაქტებისა, მიუხედავად იმისა, რომ საქმე ეხება უმძიმეს მუხლებს, ტრადიციულად აცხადებენ იმას, რომ ეს არის წინასაარჩევნო დადგმული პოლიტიკური სპექტაკლი. ისინი ხელს ისევ მართველი პარტიისკენ იშორენ და ამბობენ, რომ მიზანი არის საზოგადოებაში შიშის და პანიკის დათესვა. ფუსირო პირდაპირ, ასე ვთქვათ, ფოკუსირებულია ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებზე, მანიპულირებს ამ თემით. ბოლო 12 წელია ხან გადატრიალება ელანდებათ და ხან სახელმწიფო დამხობა იმის შიშით, რომ ერთხელაც დადგება დღე, როდესაც არჩევნებში ისინი დამარცხდებიან. მე მგონია პროპაგანდისტული და მე არ გამოგადგებით ამ პროპაგანდისტულ მიზნებში, რომ ან რამე დავადასტურო, რამე არანაირი ინფორმაცია არ მაქვს იმაზე მეტი, ვიდრე საჯარო სივრცეში ვრცელდება. ერთი შემიძლია ვთქვათ, რომ არჩევნების წინ ყოველთვის რაღაცა ელანდება ხელისუფლებას. ჩვენ ამ ქვეყანაში გვინახავს არაერთი მცდელობა რუსეთის მსახური ოცნების მხრიდან, რომ განსაკუთრებით წინასაარჩევნოდ შექმნან პანიკა და დათესონ ცრუ ინფორმაციები. საგამოძიებო უწყებები ხელს უწყობენ იმას, რომ ხელისუფლებამ შექმნას ყალბი ნარატივები და ეს გამოიყენოს იმისთვის, რომ შეინარჩუნოს სკამი. ის რაც დაუჯერებელია ოპოზიციისთვის, დამაჯერებელია მმართველი პარტიისთვის. სწორედ რადიკალების პოლიტიკური წარსულის გათვალისწინებით სახელისუფლებო გუნდი მნიშვნელოვან კითხვის ნიშნებს სვამს ამ საქმეში და ამბობს, რომ საინტერესო ახლა არის ერთი დეტალი, რატომ იყო ამდენი დღის განმავლობაში გასაიდუმლოებული, რომ და ამას არამხელდა საქმეზე მოწმის სახით დაბარებული, არამხელდნენ საქმეზე მოწმის სახით დაბარებული პირები, რომ საქმე მიმდინარეობდა ტერორიზმის აქტთან დაკავშირებითაც, რომლის მიზანიც ქართული ოცნების ლიდერების ლიკვიდაცია იყო. როგორც მმართველ პარტიაში ამბობენ, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური უმაღლესი სტანდარტით იმოქმედებს და საბოლოო ჯამში დაადგენს ჭეშმარიტებას ამ საქმეზე, ვის სურდა ტერორისტული აქტი ქვეყანაში და გადატრიალება და ამით შემდეგ უკვე სახელმწიფოს სადავეების ხელში ჩაგდება და კონკრეტულად ვინ იდგა ამ გეგმის უკან. პირველი სამი დღე იცოდნენ, რომ ორი მუხლით მიმდინარეობდა და მაინც და მაინც აქცენტს აკეთებდნენ არა მხოლოდ ისინი, ნაცნობზეობის ტელევიზიები, მათი უფლებადამცველები, თავადის მოწმეები, რომ შეთქმულების მუხლით მიმდინარეობს და ტერორს საერთოდ არ ახსენებდნენ. იქიდან გამოსულებმა ხო ყველამ იცოდნენ. ყველამ ხო იცოდა, რომ მიდიოდა ტერორიზმის მუხლი. ტელევიზიები, პოლიტიკოსები, რომელზეც ამაზე ერიდებოდნენ კომენტარებს, თავად მოწმეები, რატომ არ ამბობდნენ ამ ყველაფერს? არ არის მინიმუმ ძალიან საეჭვო? აი ამაში გაიშიფრნენ ისინი. თურმე გეგმავდნენ ბიძინა ივანიშვილის და ოცნების სხვა ლიდერების მკვლელობას, აფეთქებას, ტერორისტულ აქტებს და ამის მეშვეობით სახელმწიფო გადატრიალებას. სხვა შანსი რომ აღარაფრის აღარ აქვს, ნუ არჩევნების მოგებაზე აღარ არის საუბარი. და მაინც და მაინც ტერორიზმის მუხს ცოცხალი თავით არ ახსენებდნენ. უკვე მეექვსე დღე არის, რაც მიმდინარეობს გამოძიება ტერორისტული აქტის მომზადებისა და შეთქმულებით სახელმწიფოს გადატრიალების ორ უმძიმეს მუხლებზე და ამ ექვსი დღის განმავლობაში ეს ადამიანები საგულდაგულოდ მალავდნენ, რომ გამოძიება მათ შორის ეხებოდა ტერორისტული აქტის მომზადების ფაქტს. და აქ ჩდება სწორედ ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო კითხვის ნიშნები, რატომ მალავდა რადიკალური ოპოზიცია
იუსტიციის, მედია საშუალებები, გამოკითხული პირები და მათი ადვოკატები და მხოლოდ მეექვსე დღეს რის საფუძველზე წამოწდათ ან მოუწიათ აღიარება, რომ საქმე ან უმძიმეს სავარაუდო დანაშაულსაც ეხებოდა. შესაბამისად საზოგადოებას რა თქმა უნდა არაფერი უპირს მათგან, რადიკალური ოპოზიცია, რომელმაც იცის, რომ წააგებს არჩევნებს ყველაფერზეა წამსვლელი, მათ შორის ტერორისტული აქტების მომზადებაზე და მკვლელობაზეც კი, და მე დარწმუნებული ვარ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მიმდინარე გამოძიება ნათელს მოფენს ყველა ფაქტს და საზოგადოებისთვის ყველა დეტალი გახდება ცნობილი. არავის ხასუსმევ სიტყვა არ უთქვამთ ტერორისტული აქტის მომზადებასთან დაკავშირ. არ გაუსაჯაროებიათ ეს ინფორმაცია, ამას მალავდნენ დღემდე და დღეს მათ მოუწიათ, ანუ წამოწდათ თუ მოუწიათ იმის აღიარება, რომ მათ შორის ტერორისტული აქტის მომზადების მოხლითაც მიმდინარეობს გამოძიება. ეს არის სწორედ პასუხგასაცემი კითხვა, რატო მალავდა რადიკალური ოპოზიცია, ოპოზიციით კონტროლირებადი ტელევიზიები, რატომ ალავდნენ ადვოკატები და საქმეში არსებული ფიგურანტები იმას, რომ ტერორისტული აქტის მომზადების მცდელობას იძიებს გამოძიება, რომელიც ეხება ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარეს ბიძინა ივანიშვილს, ქართული ოცნების ლიდერებს? რაში იყო მიზეზი იმისა, რომ საზოგადოებისადმი გასაჯაროებისგან თავი აარიდეს ყველა ამ პირმა? ხო, ფაქტია და საზოგადოებამ ხო კარგად იცის, რომ რადიკალური ოპოზიცია ყველაფერზეა წამსვლელი, ოღონდ საკუთარი ვიწრო პარტიული ინტერესები განახორციელონ. უკვე რამდენიმე დღეა, რაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ორი უმძიმესი მუხლით იძიებს საქმეს, მხოლოდ დღეს თითქმის 6 დღის შემდეგ გახდა ცნობილი, რომ საქმე ეხება მართველი პოლიტიკური ძალის ლიდერების მიმართ ტერაქტის მომზადებას და ლიკვიდაციას.